თავისუფალი საქართველოს გურიის რეგიონული ოფისის ოფისი ენერგო-პრო ჯორჯიას აბონენტების მოტყუებაში ადანაშაულებს. მინდია კეჭაყმაძის თქმით, კომპანია აბონენტებს ხელოვნურად გაზრდილ გადასახადს ახდევინებს, რაც მისივე თქმით ქვითრების 10 დღით დაგვიანებით დარიგებაში გამოიხატება. თავად კომპანიის ოზურგეთის ოფისში ბრალდებებს აი მიზეზით ვერ პასუხობენ, რომ პასუხისმგებელი პირები სამსახურში არ იმყოფებიან. აი კონკრეტულად დღევანდელი ფაქტი გახალთის, რომ ამ კომპანიამ აწარმოა დაგვიანებით 14 დღის ვადით მოსახლეობიდან ელექტროენერგიის ტანხის ამოღება. რამაც გამოიწვია ის ფაქტი, რომ 13 თეთრის ნაცვლად ეს ტარიფი გაიზარდა 17 თეთრამდე და აქედან გამოდის 4 თეთრი, რომელიც უწევს მოსახლეობას დამატებით თავისი ჯიბიდან ამოღება, ეს თანხები სად მიდის და გვაინტერესებს უშუალოდ ვისი მითითებით მოხდა ეს.